Kardabnis rajonis sopel Mukhrovani sutsklobit chatsukhebul mosakhleobas gamgebelma meskhri arkhistvis informatsiis mitsodebis gamo usaqvedura. Gadauchel problemaze Mukhrovanelebi chvens reportiorebtan dgresats saobroben sopel Kharisghiani sasmeli tsqali upe 2 tseli ar miezodeba. Უკვდავების წყალი ასე უწოდებს მუხროვანის მოსახლეობა არხში დაგროვილ წყალს, რომელსაც სასმელად, სარეცხად და საკვების მოსამზადებლად იყენებს. არხში წყალი იმდენად დაბინძურებულია, რომ ეპიდემიის საფრთხეს ქმნის. ბავშვები ნაწლავური ინფექციითა და ალერგიით ხშირად ავადდებიან. სოფელს ხარისხიანი სასმელი წყალი უკვე 2 წელი არ მიეწოდება და ადგილობრივებს ზიდვას შორი მანძილიდან უწევთ. Резхан там იმ წყლით. ბანაობთ იმ წყლით, რომ ერთს თქვენ ნახეთ, იმ არხით, რომ ერთი ბანაობს ღორი, ძროხა, ძაღლი. ესე ვარ ჩვენ როგორ საქონელი. გამგებელი არის ხოლმე ჩვენი ასაკი. მოურევის გამგებელს ახედა წყალის პრობლემა მოხსენილია. წყალზე არ მითხრა, სხვა კი რა გიჭირთო. მეცხრე არხზე გასული სიუჟეტის შემდეგ სოფელში არხის დასუფთავება დაიწყეს. პირად საუბარში მოსახლეობას არ დაუმალავს, რომ მეცხრე არხისთვის ინფორმაციის მიწოდების გამო გამგებელმა უსაყვედურად, თუმცა კამერასთან ამ საკითხზე საუბარს ედიდებიან. თქვენი არხი აი მოქმედა. მე ასე ფიქრობ. სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ სარემონტო სამუშაოები მხოლოდ 2 დღე მიმდინარეობდა. რწმუნებულის განცხადებით კი სოფლში სასმელი წყლის პრობლემის მოგვარება დაწყებულია. როგორც ნახეთ, დაწყებულია უკვე სამუშაოები, გადათხრილია და გაყვას უკვე მილები და სავარაუდოდ ორშაბათი, მაქსიმუმ სამშაბათს უკვე სოფელმა წყალი უნდა მიიღოს ყველა უბანი. დაპირების მიუხედავად მუხროვანის მოსახლეობა წყლის პრობლემის მოგვარებას ისევ ელოდება.